Italian Hospitality School აცხადებს მიღებას Erasmus-ის პროფესიული განათლებისა და სწავლების კურსში მონაწილეობის მისაღებად. აუცილებელია შეხვიდეთ საიტზე hoschool.it, შემდეგ გადადიხართ Erasmus Plus-ის სექციაში, სადაც შეძლებთ მოიძიოთ დეტალური ინფორმაცია პროექტის მიზნებისა და პროექტის განმავლობაში გათვალისწინებული გამოწვევების შესახებ. გადმოწერეთ განაცხადის ფორმა და შეავსოთ მითითებული მონაცემები. შევსებული განაცხადი შეგიძლიათ გაგზავნოთ მეილზე. კურსის ხანგრძლივობა 2022 წლის 31 ოქტომბრიდან 2023 წლის 31 აგვისტომდე. Erasmus Plus-ის განყოფილების პირველ გვერდზე გვხვდება კათედრის ხელმძღვანელის ნენო გაბელიას კომენტარი, სადაც ის წერს, რომ Italian Hospitality School არის პარტნიორი სკოლა ზემოთხსენებულ სექტორში. ის უზრუნველყოფს მაღალი ხარისხის სტაჟირებას იტალიურ სასტუმროებში ამ მიმართულების სტუდენტებისთვის, რომლებიც საზღვარგარეთიდან არიან ჩამოსულები. ჩვენ ვუზიარებთ სტუდენტებს ჩვენს გლობალურ გამოცდილებას, ვთავაზობთ შანსს გაეცნონ სხვადასხვა კულტურასა და ტრადიციებს, ისწავლონ მსოფლიოში ყველაზე ცნობილი კულინარიული რეცეპტები და ტექნოლოგია. ამრიგად სტუდენტები იძენენ ღირებულ სამუშაო გამოცდილებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ ინდუსტრიაში კარიერის შესაქმნელად. განაცხადის შევსების ვადაა 2022 წლის 19 დეკემბრამდე.